ახალი სამზესოფო ჩარტვით აძესთან ერთად გამარჯობა. Სავალდებულო ტრანზიტი მომავალ კვირას პარლამენტში მასქერისთან დაკავშირებული განხილვები დაიწყება. საკანონმდებლო ინიციატივას მართველი გუნდი ბიუროს ხდომაზე წარმოადგენს კანონის დამტკიცების შემთხვევაში ყველა საკაბელო ტელევიზია ვალდებულია თავის ბრცელში ყველა ტელეკომპანია ჩართოს. შესაბამისი ინიციატივით პარლამენტს კამპანია ეს შენ გეხებას მონაწილე ორგანიზაციებმა და ჟურნალისტებმა წარუდგინეს. ამ საკითხზე მართველი გუნდის თანხმობა რუსეთის პარლამენტის თავმჯდომარემ დაადასტურა. დღეს კი დავით ბაჩრაძემ ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა. Რაც ამბობს პარლამენტის თავმჯდომარე საკანონმდებლო ინიციატივაზე პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას ვრთავთ უნდა გამარჯობა. ნოდარ გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ. დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ისაუბრა გუშინდელ ინიციატივასთან და ინიციატივის დეტალებზე. Dear Parliament is talking about the Parliament is Obra Bush in the initiatives, Teta left and Dakau Shirebits, David Bachrach, Tasev, Vadept and Dakau Shirebitas, Parliament is talking about the Gans Hadebis, Egreto de Bulli, Mast Kerry, Amokmed Deba, Canonic Gansas Goods, Inas Archon of Periochi, Canonic, Twalistinims, Archonabis, Archonabis, Inas Archon of Periochi, Twalistinims, Archonabis, Gremde, Ortwian, and Oritwit, Adre Periods. Reso David Bachrach, Masave, Isaura, Mises and Dakau Shirebita to Ratom Gomeigo, Taratom Dastafta, Martueli Gundi, Asep, Egreto de Bulli, Mast Kerry's Princess, it means Oritwit. Მოლობაში ზუსტად იგივე ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებს ჰქონდა შემოტანილი პარლამენტში, მაშინ მართველი გუნდი აცხადებდა, რომ ეს ინიციატივა იქნებოდა კერძო ბიზნესის დავალდებულება. დღეს დავით ბაქრაძემ აღნიშნა, რომ ისინი ისევ პოზიციაზე არიან, თუმცა აყენებენ, ასე ვთქვათ, ბიზნეს ინტერესებზე მაღლა საზოგადოების ინტერესებს აყენებენ, საზოგადოების ინტერესი კი მაღალია. წინასაარჩევნო განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში, რათა მათ ჰქონდეთ განსხვავებული ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა. ჩვენი ზოგადი პოზიცია რჩება ძალაში მაგრამ საარჩევნო პერიოდისთვის მოქმედებს განსაკუთრებული რეჟიმი და სწორედ ამ რეჟიმის ფარგლებში შესაძლებლად გვეჩვენება ამ ინიციატივის განხორციელება. Საარჩევნო პერიოდი ზოგადად განსაზღვრულია კანონმდებლობით, ამის შესაბამისად იქნება Parliament's თავმჯდომარემ ეს განცხადება ევროპის ბირთვული კვლევის ცენტრის დირექტორთან და წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა და დავით ბაქრაძემ ასევე აღნიშნა ისიც, რომ შესაბამის ინიციატივას მართველი გუნდი პარლამენტში მომავალ კვირას წარმოადგენს და სავარაუდოდ პარლამენტი ამ ინიციატივას მომავალ კვირასვე დაარეგისტრირებს. დიდი მადლობა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. პოლიციის რეიდმა საქართველოში პოლიტიკური დაძაბულობა გაამწვავა. ასეთი სახელწოდებით აქვეყნებს სტატიას სარგენტო როიტერი, სადაც კომპანია Global Contact Consulting-ის ირგვლივ განვითარებული მოვლენებია აღწერილი. საქართველოს პოლიციამ ხუჩაბაც დააყადა თანამგზავრული ანტენები იმეჭვის საფუძველზე, რომ კომპანია ანტენებს არჩევნებში ბიძინა ივანიშვილის კოალიციის გამარჯვებისთვის არიდებს. ამ ფაქტმა საპარლამენტო არჩევნების წინ დაძაბულობა გაამწვავა. პოლიციამ დააყადა ივანიშვილის ძმის კუთვნილი კომპანიის მიმღებები და დაიწყო გამოძიება მოსყიდვის ბრალდებით. ამ ამორჩევლებისთვის საჩუქრის დაკეთება შეიძლება ისე იყოს აღქმული, როგორც კანონის დარღვევა, რადგან კოალიცია ქართული ოცნება პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მმართველი პარტიის კონკურენტია. 51 წლის ბიზნესმენმა ივანიშვილმა შეცვალა კავკასიის ამ ქვეყნის პოლიტიკური ლანდშაფტი და დანაწევრებული ოპოზიცია თავის კოალიციაში გააერთიანა, წერს როიტერი. საქართველოს მასშტაბით გლობალის ოფისების დაყადაღების შემდეგ პოლიციამ გლობალის აბონენტების დაკითხვის პროცესი დაიწყო. გურიაში სამხარეო პოლიციის მთავარი სამმართველოს შენობაში დღეს დილიდან არიან დაბარებული ის ადამიანები, ვისაც სახლში გლობალის სატელიტური თებშებიათ. პოლიცია მათი პოლიტიკური შეხედულებებით ინტერესდება. მეცხრე არხისთვის ცნობილი ხდება აბონენტებზე ზეწოლის ფაქტები. კონკრეტულად რაზეა საუბარი, ამას ჩვენი კორესპონდენტისგან გავიდებთ. გურამ როგავა ახლა გურიაში სამხარეო პოლიციის მთავარი სამმართველოს შენობასთან ემყოფება. გურამ გამარჯობა. გურამ გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ. ხელისუფლება მასტკერის პრინციპს დათანხმდა, თუმცა დაიწყო ზეწოლა გლობალ ტივის აბონენტებზე გურიაში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, მოსახლეობის დიდი ნაწილი სწორედ გლობალ ტივის აბონენტია და მათ დაშინებას პოლიცია დაუფარავად ცდილობს. ადგილობრივებს, რომლებმაც კომპანიასთან ხელშეკრულება გააფორმეს და განვადებით დაამონტაჟეს სატელიტური თებშები, პოლიცია იბარებს დილიდან შენობაში და ცდილობს, რომ მათგან მიიღოს კონკრეტული ჩვენება. დაკითხვის პროცესი, როგორც გითხარით, დილიდან მიმდინარეობს. ერთ-ერთი ადგილობრივი მოსახლე ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ პოლიციელები მის ოჯახში გაუფრთხილებლად ყოველგვარი დოკუმენტაციის წარდგენის გარეშე გამოჩნდნენ და ისინი დაინტერესდნენ, თუ რატომ სარგებლობს ეს ოჯახი გლობალ ტივის მომსახურებით და არიან თუ არა ისინი ქართული ოცნების წევრები. ზოგადად, გურულებისთვის გაუგებარია თუ Ratom mukavshirebs ხელისუფლება კერძო კომპანიასთან ამ შემთხვევაში გლობალ ტივისთან გაფორმებულ ხელშეკრულებას ქართულ ოცნებაში პოლიტიკურ კოალიციაში გაწევრიანებას როცა ხელშეკრულებაში ამის შესახებ არ არის საუბარი იქ არ არის პუნქტი სადაც აღნიშნულია მსგავსი რამ და ზოგადად არ არის კომპანიის ხელშეკრულებაში ნათქვამი არაფერი პოლიტიკურ შეხედულებებზე ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ერთ-ერთი ცხოვრების კომენტარი რომელიც ზეწოლის კონკრეტულ ფაქტს ეხება ეხლება საათისთვის. და რა გითხენ რომ მოვიდნენ რა გითხენ? ნუ წევრი ხო ვახართ ოცნების წევრი, არაფერი ოცნების წევრი არა ვარ. პირიქით არჩევნებს ჩადა მიშას პირველი გავარდი იგივე ყერმობეცა. დიახ. არ ვიცი რადგან და ახლა ჩარტავ ტელევიზორ და ახლა მე იმას გინება და იმის არ მიყვარს. თუ არა გასარტობი, კონცერტი და რაღაცა ამფერი უფრო მიზაღებია ჩემთვის. დიახ, და აი რომანტენის გამოსობით მოხრივ ვახართ ოცნების იაფიამას. რატო დაიწყეთ ანტენავე შეკითხვა გაგიცხრა? მომხდა ხო ახლა არა, უფრო და ანტენებზე მივიდნენ და გასარგებია მაინც აკეთებდა ოსიო. აი რა ამ დროისთვის როგორც გითხარით პოლიციის შენობაში მიმდინარეობს დააკითხვა და დაახლოებით 3 საათია რაც ოჯახის დიასახლისი არავის უნახავს და მათთვის ასევე უცნობია თუ რატომ გრძელდება დააკითხვა 3 საათის განმავლობაში გურიაში კი ზეწოლის სხვა ფაქტებზეც საუბრობენ მეცხრე არქივისთვის ცნობილი გახდა რომ უცნობმა პირებმა დღეს დილით ერთ-ერთ ოჯახში ზეწოლის ფაქტი განახორციელეს ისინი ესტუმნენ ერთ-ერთ ოჯახს რომლის ერთ-ერთი წევრი არის პედაგოგი და მისი მეუღლე ესწრებოდა ეკა ბესელიას მიერ ორგანიზებულ შეხვედრას გურიის ერთ-ერთ სოფელში. ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარიც მოვისმინოთ. თოთონ ზიანში რამოდენიმე წელს უკან შეხვედრა იყო ქალბატონ ეკა ბესელიას. და ერთ-ერთი პედაგოგის მეუღლე მოსული იყო ამ შეხვედრას. დაფიქსირდა ეს ყველაფერი. გუშინ მობრძანებული იყვნენ სოფელ ზიანში და არ ვიცი ზუსტად ოპიროვნება ვიღაცა მოსულა და უთქმია რომ თქვენ ესწრებოდით ეკა ბესელიას შეხვედრას და შანტაჟის სახით უთხრეს რომ მისი მეუღლე არის მასწავლებელი და გაუშვებენ სამსახურიდან დაკითხვის ფაქტებით უკვე დაინტერესდა გურიის ოფისი, ქართული ოცნების გურიის ოფისი, იქ აცხადებენ რომ ხელისუფლება მსგავსი ქმედებით ცდილობს რომ მეცხრე არქივმა უწყებლობა შეზღუდოს და ისინი აცხადებენ რომ ნებისმიერ ზეწოლის ფაქტზე შეუძლია მოსახლეობას მიმართოს გურიის ოფისი და მსგავსი ფაქტების მოკვლევა და გამოძიება აუცილებლად მოხდება. დიდი მადლობა, ეს იყო გურამ რორავა გურიიდან ოზურგეთის თემას ჩვენ მომდევნო გამოშვებებში საუბრობდებით. კონსტიტუციონალისტების განმარტებით დაუშვებელია ერთი ადამიანის რამოს საკონსტიტუციო ცვლილებები, კონსტრასიგნაციის ინსტიტუტი, ევროპული გამოცდილება და ქართული პერსპექტივები კონსტიტუციონალიზმის კვლევისა და ხელშეწყობის რეგიონული ცენტრის ორგანიზებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ორდღიანი კონფერენცია გაიხსნა. მასში ქართულ სპეციალისტებთან ერთად გერმანელი და უკრაინელი კონსტიტუციონალისტები მონაწილეობენ. დახურვის მთავარი თემა საკანონმდებლო აქტებზე თანახელმოწერას ეხებოდა. 2013 წლიდან საქართველოში პრეზიდენტის უფლებები მცირდება და პასუხისმგებლობა პრემიერს ეკისრება. Კონსტიტუცია არის ზოგადი დოკუმენტი, რომელიც ზოგად მიმართულებებს განსაზღვრავს და ის არ არეგულირებს ერთეულ შემთხვევებს. შესაბამისად, ის იშვიათად უნდა შეიცვალოს. არ შეიძლება საკონსტიტუციო ცვლილება მიმართული იყოს ცალკეულ შემთხვევაზე. უნდა გავითვალისწინოთ კონსტიტუციის ღირებულება და მნიშვნელობა. ეს არ არის კანონის საგზაო მოძრაობის შესახებ. ამიტომ ასეთი აქტის ხშირი ცვლა დაუშვებელია. კონსტიტუციის ხშირი ცვლა და მეტად მისი მორგება ერთ კონკრეტულ პიროვნებაზე ну артерия маунда ბიძინა ივანშვილზე რომ არის ეს ნორმა მაგრამ ხო ვიცით რისთვის არის გაკეთებული ეს ხო რა თქმა უნდა არასასურველი არის მაგრამ მე ვთვლი რომ ამ შემთხვევაში ეს ნოვაცია ამართლებს თავის მიზანს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ გამოქვეყნებულ ანდარის მედიკამენტების ბაზრის შესახებ ლიდერი ფარმაცევტული კომპანიები არ ეთანხმებიან. ავერსის GPC-სა და PSP-ს დამფუძნებლები ორგანიზაციის კვლევას ერთხმად უპირისპირდებიან და აცხადებენ, რომ შედეგები ხელოვნურადაა გაზრდილი. მონოპოლიური პოზიციის მოსაპოვებლად სამივე კომპანია კარტელურ ურთიერთგარეებებს კატეგორიულად უარყოფს. კომპანიები იმპორტირებულ მედიკამენტებზე ორმაგი ფასნამატის შესახებ კვლევაში ნაჩვენებ მონაცემებსაც არ ეთანხმებიან და ამტკიცებენ, რომ მოგების მარჟა 25-30 პროცენტის ფარგლებში მერყეობს. Ari namdulat hechiro haro qualificuria me arvitsi ramdenat ari mizan mimartuli magram am kulevash isi chansrom mainda-mainds vigatsas arsia munutsu sakartulushi ari adgilobrivits armoeba ta isro adgilobrivits armoebis tsili than-than izdeba da mtsirdeba utskhori medikamentebis tsili Parratis ტაძრის ტერიტორიაზე ლიფტი აღარ დამონტაჟდება ძეგლის მეორე სართულზე ჭიშურში სიეტარს აღარ გამოიყენებენ. Ამ შეთანხმებას გუშინ კულტურის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე მიაღწიეს. საპატრიარქოს პრესსამსახური სპეციალურ განცხადებას ავრცელებს, სადაც ნათქვამია, რომ შეხვედრას ესწრებოდა ტაძრის დასავლეთ მკლავის პროექტის ავტორი არქიტექტორი ანდრია ბრუნო. ის დადებით შეხვდა ეკლესიის მოთხოვნას და მხარი დაუჭირა ბაგრატის ტაძრის დასავლეთ მკლავში შუშის ნაცვლად ისეთი მასალის გამოყენებას, რომელიც არ დაარღვევს ეკლესიის ინტერიერს. მაქსიმალურად მიმსდევსებული იქნება ქვის ფართობი და შესაძლებლობისამებრ დაუმახინჯებლად აღადგენს ტაძრის შიდა სივრცეს. ანდრია ბრუნომ რამდენიმე დღეში უნდა წარმოადგინოს პროექტის ახალი ვარიანტი. სად ეს პრეზენტაცია ადრე ყოფილიყო და საპატრიარქოს საქმის კურსში ყოფილიყო ჩაყენებული, მაშინ ცხადია სხვაგვარად წარიმართებოდა ეს საქმე, მაგრამ ნამდვილ ღმერთს აქ იყო პრეზენტაციაც, აქ იყო კითხვები, აქ იყო შემდეგ დიალოგიც ამ არქიტექტორთან. და რაც ყველაზე სასიამოვნოა არქიტექტორი წამოვიდა ყველა ჩვენ წინადადებაზე. პირველი რაც ხდება ეს იქნებოდა შუშის იატაკი, პატრონიკა გადახურული შუშის იატაკით და ქვემოდანაც შუშა იქნებოდა. ნუ პირველი ეს იქნებოდა შემამზადებელი და შემდეგ ხდებოდი ტაძრის საერთო სივრცეში. აი ეს იყო ჩვენთვის მიუღებელი. უნებრივია პატრიარქი მონდომებულია რომ განახლდეს აგრეთვე სარესტავრაციო სამუშაოები, იმიტომ რომ ამ წუთას ჩვენ უბრალოდ გავჩერდით ეს ტაქტის და ატივიზმის ნიშნად და როგორც კი საბოლოო ესეთი და ეხა მაგით ატარდება თოხდებით პრეზენტაცია, ამის შემდეგ უნებრივია ჩვენ გავაგზავნებთ, იმიტომ რომ ამის შეჩერება არის ჯერ ეს არის თითქმის დამთავრებული და მერე ამის შეჩერება არის აბსოლუტურად აუმართლებელი რაღაც, იმიტომ რომ ეს პროექტი მეურვე არის უმაღლესი კატეგორიის პროექტი, რომელიც და ყველა ამითი ვიამაყებ. უკანასკნელ დღეებში თბილისის ქუჩებში ვრცელდება ანონიმური მოსაწვევები კონფერენციაზე ღმერთის სიტყვა სულიწმინდა განკურნება. ასევე ვრცელდება პლაკატები, რომლის თანახმად 23 ივლისს მაჰარაში ტრანსცენდერული მედიტაციის ცენტრი და დევიდ ლინჩის სათვალმოქმედო ფონდი ღია ტარის დღეს აწყობენ. საპატრიარქო მოსახლეობას ატყობინებს, რომ ქუჩაში მოწოდებული ერთი შეხედვით გაურკვეველი წარმოშობის ფურცლებისა თუ ბროშურების უკან როგორც წესი საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის მოწინააღმდეგე რომელიმე სერტაძას. რა შეკრებებს საუბარი საპატრიარქოს განცხადებაში პირდაპირ ეთერში ვთავთ გრანცა პაპავაძეს. განსა გამარჯობა, რა შეკრებებზეა საუბარი საპატრიარქოს განცხადებაში და რაზე აფრთხილებს მოსახლეობას საპატრიარქო? გამარჯობა, საფო ამ წუთებში მე მაჩაბრის სვიდნომეში ვიმყოფებისას მახარიშის ტრანსცენდენტული მედიტაციის ცენტრი მდებარეობს. ამ ცენტრს აფინანსებს რეჟისორი დევიდ ლინჩის ფონდი. როგორც იცით, გუშინ საპატრიარქომ გაავრცელა განცხადება, სადაც ნათქვამი იყო, რომ აღნიშნული ცენტრი ერთ-ერთ ტოტალიტარულ სექტას წარმოადგენს და რომ ამ ყველაფრის უკან მართლმადიდებლური ეკლესიის წინააღმდეგ გარკვეული სექტები დგანან. აღნიშნულ ინფორმაციას ცენტრში უარყოფენ და ამბობენ, რომ ეს არის ჩვეულებრივი მედიტაციის ცენტრი, სადაც ადამიანებს სუხსნიან და თავის თავში ჩაღმავების საშუალებას აძლევენ. ორგანიზაციის უკრაინელი დირექტორი ამბობს, რომ ის მზად არის მოიწვიოს პრესკონფერენცია და სასულიერო პირებთან ნებისმიერ დასმულ შეკითხვას უპასუხოს. Программой нашего центра является обучение которые даже не требуют веры. საპატრიარქოს განცხადებაზე კომენტარი ასევე გააკეთა წმინდა ნიკოლოზის ტაძრის წინამძღვარმა. მისი თქმით, ადამიანები ფრთხილად უნდა იყვნენ და ისინი სექტანტებთან ურთიერთობას უნდა მოერიდნენ. საზოგადოებისთვის და მართლმადებელ ქრისტიანთათვის საზიანოა ამ შეკრებაზე მისვლა, ამიტომაც აცხადებს საპატრიარქო ამას. საერთოდ ურთიერთობა სექტანტებთან ძალიან საზიანოა. ადამიანი არ უნდა იყოს ძალიან მომზადებული, რომ სექტანთან დიალოგი გამართოს. and jobs must archive this dialogue. Sabatrar komatseve gaurtela gantskhadeba rom sastumro ambassadorshi erteti konfessiya gegmavda shekrebas Sabatrargos presidentis gantskhadebit am shekrebis organizatorები ეგრეთ წოდებული evangelis 50-იანელების სექტა იყო ჩვენ ამბასადორში დაგვიდასტურეს ამ საკონფერენციო დარბაზი 80 კაციანი შეკრებისთვის იყო გამზადებული თუმცა მოგვიანებით გითხრეს რომ ეს შეკრება ჩაიშალა თუ რა მიზეზით ჩაიშალა ეს შეკრება სასტუმრო ამბასადორში ამის შესახებ კომენტარს არ აკეთებენ მოგვიანებით ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაციით ამ შეკრების ორგანიზ უცხოელი ვინმე ჯარეთ სტატენი არის მან მე-9 ხანს საუბარში ეს ინფორმაცია დაადასტურა ჩვენ მას რამდენიმე საათში შეხვდებით და უკვე ინტერვიუს შემდგომ გამოშვებებში შემოგთავაზებთ Pertapere tashi Grantsa Papavadze saobrobda. Iraklis Sesiyashvili shinagan sarkmeta saministros mier gaurtsarebul video masalastan dardavshirabit gantskhadebas aurtselebs. Sesiyashvilis თქმით სამინისტრო მის წინააღმდეგ ბინძურ პიარ კამპანიას არურებს და ის ვიდეო მასალა სადაც ლაშა კურტანიძე და ზაზა ჭერიძე დაკრულ შეთანხმებაზე საუბრობენ უსაფუძვლოდ და მას პოლიტიკური სარჩული უტევს. განცხადებაში სესიაშვილი მიუთითებს რომ ზაზა ჭერიძეს რომელიც ამ დროისთვის დაკავებულია აიძულებენ მის წინააღმდეგ სასურველი ჩვენების მიცემას. იმის მეორე დღეს ანუ 21-ში უკვე მე ციხეზე დავაპირე შეცვლა თქვენმა პატიმარმა ზაზა ჭელიძემ თქვა რომ არ უნდა თქვენთან შეხვედრათ მე მოვითხოვე ამის დოკუმენტური დადასტურება მათ სიტყვიერად მითხრეს რომ ამას პროცედურები ჭირდება ჯერაც განცხადება დაწერებს შემოვა მერე დირექტორთან და ასე შემდეგ როგორც ჩანს აი ამ პერიოდში ვიდრე მასთან საპროცესო შეთანხმებას გააფორმებენ რაღაც პირობებზე და ეს რაღაც პირობები როგორც ჩანს არის ირაკლი სესიაშვილის წინააღმდეგ ჩვენების მიცემა, გამოგონილი ჩვენების მიცემა, შეთხზული ჩვენების, რომ მოიპოვონ რაღაც მტკიცებულება. Bettina Ivanishulis განცხადებით კოალიცია თავის საარჩევნო სიებში სახალხო კრების წარმომადგენლების ჩასმის საკითხს განიხილავს. საუბარია ლუკა კურტანიძის, სოსო ჯაჭვლიანისა და გურამ ფირცხალავას კანდიდატურებზე, თუმცა საბოლოო შეთანხმება ჯერ მიღწეული არ არის. კოალიციის ლიდერი აცხადებს, რომ ახლა იმაზე მსჯელობენ, სად, როგორ და რა პირობებში იქნებიან ისინი მაჟორიტარობის კანდიდატები. Რა შეიძლება სახალხო კრებას მე ადრეც განვაცხადი ახლა შემიძლია განვიხილო ლუკა კურტანიძე სოსო ჯაჭვლიანი განიხილება კიდევ გორამ ფირცხალავი აი სამი კანდიდატი განიხილება ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილება არ მიგვიღია გურჯანაძე არ განიხილება პარტიასთან და ფორმატით თანამშრომლობს მას კონსულტაცია ასეთი ფორმა იქნება რომ მაჟორიტარული კანდიდატი იმ შემთხვევაში თუ მას უნდა სხვა პარტიაში წავიდეს არჩევნების შემდგომ ჩვენ ამის საშუალებას ვაძლევთ კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვია ძიძიგურით მანისის რაიონის სოფელ კარაბულახის მოსახლეობა შეხვდა ადგილობრივების ინფორმაციით სოფლის მიმდებარე საძორები კარაბულახის საკრებულოს თავმჯდომარემ ორგულ ჯანდირმა მიითვისა და ადგილობრივებს მიწით სარგებლობას უბრძალავს სოფელ კარაბულახის მცხოვრებლები სასმელი წყლის უგრძნობისა და ადგილობრივი ამბულატორიის პრობლემებზე საუბრობენ Vanisi რაიონში სოფელ ყარაბულახში ისევ მიწების პრობლემა, ისევ გაურკვეველი ბობოლები, რომლებმაც მიწები წაიღეს სოფლის, ისევ უწყლობის პრობლემაა და აზერბაიჯანელები ცხოვრობენ ძირითადად და ისინი ამბობენ, რომ სასმელი წყალი მათ პრაქტიკულად აქვს იმდენად დანაგვიანებული, რომ ქვეწარმავლები დაცურავენ იმ წყალში, საიდანაც ისინი სასმელ წყალს ღებულობენ. Раньше была у нас 1500 гектар пастбищ. Ადრე გქონდა 1500 ჰექტარი საძოვრები, საკრებულომ წაგვართვა 500 და სხვა სხვა რაიონებზე ყიდის ჩვენი საქონელი კი შიმშილობს არ ვიცით სად წავიდეთ ვის მივმართოთ სოფელში გვაქვს ასევე წყლის პრობლემაც არავინ ყურადღებას არ გვაქცევს თუ არის საშუალება დაგვეხმაროს ვინმე კახეთში ჰიბრიდული სიმინდის პროექტის მონაწილე უსახლკარო დარჩა ბაკურციხეში მცხოვრებმა ნოდარ ლუაშულმა ჰიბრიდული სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამაში ჩართვის და უხმოსავლის მიღების მიზნით დასულ წელს 10 ჰექტარამდე ნაკვეთი იჯარით აიღო. აღებული სესხით მიწა დაამუშავა სოფლის მეურნეობის კორპორაციასთან კონტრაქტიც დააფორმა და სათესლე სიმინდის მიღებას ელოდებოდა. კორპორაციამ ის მოატყუა და სიმინდი აღარ მისცეს. ლეხმა სესხის გადახდა ვეღარ შეძლო. გუშინის პოლიციის ძალით მოხუც მშობლებთან ერთად სახლიდან გამოასახლეს. შედახსენად სოფლის მეურნეობის სამინისტრომ სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამა 2011 წლიდან დაიწყო. პროგრამა სოფლის მეურნეობის კორპორაცია ახორციელებდა და მისი მიზანი იყო საქართველოში სიმინდის მოსავლიანობისა და ხარისხის ამაღლება. სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მოხდა კრედიტების გაცემა და ამ კრედიტების უზრუნველსაყოფად თითოეულ გლეხს საცხოვრებელი სახლი ბანკში აქვს ჩადებული. ყველა მათგანს უსახლკარო დარჩენა ემუქრება. ვიდეო მასალა კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა. Arts sahli mak, arts kari mak. Ayıkla ki, çemil, xedam, barksa sen xedam, su kola pe. დავალდა ვიქნები ქუჩაში და ალბათ ეს საქართველოს თავრობის მოთხოვნაა რომ ესე დაჭილი ქუჩაში ხალხი ცდილობდი რაღაცას გემეკეთებინა ჩემი ოჯახი მესარგებლა და ბოლოს ოჯახი არ ვასარგებლე პირიქით დავჭი ქუჩაში სხვა სახლი არ გაქვთ ხო სადმე რა უნდა ქნათ რუბეში გავაცნე ლამეები ქარავნობა დასასრული არ სადარა გვაქვს რა იქნება სიცხეები იქნება ალბათ სადმე მართალი პარტიის ლიდერებისა და სკოლის დირექტორების მორილის შეხვედრა არასამუშაო გარემოში მას შემდეგ რაც მე-9 არხმა დაახმაურა ის პარტია რომ ნაციონალები საჯარო სკოლის დირექტორებს დასასვენებლად ეპატიჟებიან ამაში კი წინასაარჩევნოდ შესაძლოა სამართალდამღვევის ნიშნები იყოს დირექტორებმა იმის მტკიცება დაიწყეს რომ რესტორნის ფული თავად შეეროვეს და კახეთის გუბერნატორს უმასპინძლეს ჯერ გიგვინიაშვილი გუშინ მთელი საღამოს განმავლობაში სასტუმრო რები გურჯაანის რესტორანში საჯარო სკოლების დირექტორებთან ერთად შეიფობდა გუბერნატორთან ერთად იმყოფებოდნენ კახეთის სამხ ადმინისტრაციის გურჯაანის გამგეობისა და საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი პირები პედაგოგები ამბობენ რომ სასწავლო წლის დამთავრების აღსანიშნავად მათ ხელფასებიდან თანხა შეეროვეს და გუბერნატორიც სათეიფოდ საკუთარი სურვილით დაპატიჟეს ეს იყო დაჯილდოვება მოწინავე წარმატებული პედაგოგების სასწავლო წლის დამთავრებას უცხოს თქვით დირექტორებმა და ჩვენი თანხით წამოვედით და პოსტჭამთ მეტი არაფერი ეს მოხდა სამუშაო საათების შემდგომ ერთად ვიყავით და მოვიპატიჟეთ მეტი არაფერი რატო კი არა საერთოდ ერთად უნდა იყოს სკოლის დირექტორებმა რაიონის ხელმძღვანელობას და რეგიონის ხელმძღვანელობას უერთად უნდა ვიყოთ იმიტომ რომ ერთი საქმე გვაქვს ყველას აჭარაში თურქული ექსპანსია მიმდინარეობს დღეს პოლიტიკოსები ბათუმში იუნკერების საფლავთან შეიკრიბნენ ჯონდი ბაღათურიამ კახაკუკავამ და სახალხო კრების წევრებმა 1921 წელს დაღუპული ჯარისკაცების განსასვენებელთან სასტუმროს მშენებლობა დააპროტესტეს მათი ინფორმაციით საფლავთან მშენებლობის დაწყებას თურქული კომპანია გეგმავს ბათუმში შეკრებილმა ადგილობრივთა დასაქმების პრობლემებზეც ისაუბრეს პოლიტიკოსების განცხადებით აჭარის ტერიტორიაზე დასაქმებული ადამიანების 90% თურქეთის მოქალაქეა ჩვენი მიზანია აჭარის ტერიტორიაზე პოლიტიკური სპექტრის და საზოგადოების სრული კონსოლიდაცია, რათა აჭარა გაიწმინდოს იმ ანტიქართული ძალებისგან, რომლებიც ეხლა მოქმედებენ საქართველოში და განსაკუთრებით აჭარის ტერიტორიაზე, რომლებიც ცდილობენ თავის დოზე რომ იუნკერების საფლავზე დაედგათ აზიზიას მეჩეთი. არანაირი პროტესტი ჩვენ არ გვაქვს იმის წინააღმდეგ, რომ ქართველ მუსულმანებს ჰქონდეთ მეჩეთები და თავისი სალოცავი ადგილები, მაგრამ ამას არანაირი შეხება თურქეთის რესპუბლიკის მთავრობასთან და თურქეთის რესპუბლიკის ფინანსებთან და თურქეთის დამპყრობელი სულთნის სახელთან არ უნდა კონდეს და ხელისუფლებას მოსახლეობისთვის გრილი ჰაერიც ტიენანება ამბობენ ლეიბორისტები და სამარშრუტო ტაქსებში კონდიციონერების ჩართვას ითხოვენ. პარტიაში აცხადებენ, რომ სამარშრუტო ტაქსების 92-მდე გაძვირების ერთ-ერთი მოტივი კომფორტული მგზავრობა იყო. ზაფხულის თვეებში კი ჩართული უნდა ყოფილიყო კონდიციონერები. ლეიბორისტები მოსახლეობას მოუწოდებენ იმ სამარშრუტო ტაქსებში, სადაც არ იქნება ჩართული კონდიციონერების სისტემა, არ გადაიხადონ მგზავრობის საფასური. ყოლები საწვავის ეკონომიის მიზნით ართავენ დღეს კონდიციონერებს მიკროავტობუსებში და თბილისელებს უწევთ აი ამ სიცხეში გზავრობა და აი ეს არაკომფორტულ გარემოში ყოფნა. თბილისელებს მინდა ვთქო, იმ მიკროავტობუსებში, სადაც არ იქნება ჩართული კონდიცირებული ჰაერი, კეთილი ინებონ და არ გადაიხადონ აი ეს 80 თეთრის გადასახადი. კონკურსში მე მიყვარს პრესა თავისუფალი პრესის მხარდამჭერმა ორგანიზაციამ გამარჯვებულები დააჯილდოვა კონკურსი დამწყებ ჟურნალისტებსა და ფოტოჟურნალისტებს შორის 15 მაისიდან 17 ივნისის ჩათვლით მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობა 23 ახალგაზრდა მიიღო კონკურსანტებმა საკუთარ ნამუშევრებში თემაზე თავისუფალი პრესა წარმოადგენს და ვებგვერდზე გამოაქვეყნეს მოწონებული ნამუშევრებისთვის ხმის მიცემა ნებისმიერ მსურველს შეეძლო გამარჯვებულნი არიან ლაიქების მიხედვით, მოწონების მიხედვით, მათ თავიანთი ნამუშევრები განათავსეს ჩვენს ვებგვერდზე და საკმაოდ სოლიდური ხმა აქვს ორივეს მიღებული სასიამოვნოა არის რომ ორივე არის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტი. მინდა მადლობა გადაუხადო თავისუფალი პრესის მხარდაჭერის ორგანიზაციას და მათ დამაჯილდოვეს ციფრული დიქტოფონით და იმედი მაქვს რომ მექნება კიდეც გამოყენების საშუალება. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი მძღოლებს კომპანია ვისოლის ბოიკოტირების წერ მოუწოდებს. ამის მიზეზი ისნის რაიონში დოდაშვილის ქუჩაზე მდებარე იოანე მხედრის ეკლესიასთან ვისოლის მიერ გაზდა სამართლის სადგურის მშენებლობა. ეკოლოგიური სამართლის ცენტრს მიაჩნია, რომ აღნიშნული მშენებლობა ავტოგასამართლის სადგურების და ავტოგასამართი კომპლექსების უსაფრთხოების წესებსაც ეწინააღმდეგება ცენტრი გაზდასამართლის სადგურის მშენებლობის შეჩერებას მოითხოვს. Ჩვენ 48 საათიანი ვლადა მივეცით ვისო პეტროლიუმ ჯორჯიას შეეჩერებინა გაზგასამართლის სადგურის მშენებლობა დოდაშვილის მოედანზე წმინდა იონე მხედრის ეკლესიასთან, მაგრამ მათ არ გაიზიარეს არც მოსახლეობის, არც ეკლესიის მრევლის, არც ჩვენი ცენტრის თხოვნა მშენებლობის შეჩერებასთან დაკავშირებით პირიქით უფრო ინტენსიური გახდა ეს მუშაობა. ვერციტაში პოლიციასა და ნარკომოვაჭრებს შორის შეტაკება მსხვერპლით დასრულდა, მორტლულია 8 ეჭმიტანილი ორმხრივის როლის შედეგად ქუჩაში გამვლელი 1 მოქალაქე დაიღუპა და 3 პოლიციელი დაიჭრა. შეერთებული შტატების საზღვართან ახლოს მდებარე ქალაქ სალტილოში პოლიციისა და სამხედროების შენაერთები პატრულირებდნენ, რადგანაც სამართალდამცველების მიმართულებით ცეცხლი გახსნეს. 2006 წლიდან დღემდე ნარკოკვარტლის წევრებმა 55000-ზე მეტი ადამიანი მოკლეს. შეერთებულ შტატებში გახმაურებული სასამართლო პროცესი დასრულდა. უნივერსიტეტის საფეხბურთო კლუბის მწვრთნელს მოზარდების გაუპატიურება დაუმტკიცა 12-მა ნაფიცმა მსაჯულმა მძიმე დანაშაულში ეჭმიტანელს მკაცრი ვერდიქტი გამოუტანა. 21 საათიანი კამათის შემდეგ ნაფიცმა მსაჯულებმა გადაწყვეტილება მიიღეს. ჯერი სანდუს კი დამნაშავედ იცნეს. საბეღბურთო გუნდის ყოფილ მწვრთნელს 48-დან 45 არასრულწლოვანის გაუპატიურება დაუმტკიცდა. 67 წლის სანდუს კი დარჩენილ სიცოცხლეს ციხეში გაატარებს. Our goal here has always been ჩვენი მიზანი ყოველთვის სამართლიანობის დამკვიდრება. ეს მიზანი ნაფიცი მსაჯულების ვერდიქტით დამტკიცდა. გჯერა რომ სიმართლემ გაიმარჯვა. რამდენიმე წლიანი მძიმე დაუღალავი მუშაობის შემდეგ საქმეს ნათელი მოეფინა სერიულ მოძრაობებს დანაშაული დაუმტკიცდა. მოზარდების გაუპატიურებაში დამნაშავედ ცნობილი ჯერი სანდუსკი პენსილვანიის კოლეჯის საფეხბურთო გუნდის მწვრთნელის თანაშემწე იყო. სანდუსკი ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ მოზარდებთან მხოლოდ შხაპს იღებდა. ადვოკატის განცხადებით სანდუსკის მეუღლეს არასდროს შეუმჩნევია ქმრისთვის საეჭვო საქციები. თუმცა დაზარალებულთა განცხადებით სანდუსკი 9-10 წლის ბავშვებს სარდაფში აუპატიურებდა. სანდუსკის ოჯახი ნაფიცმსაჯულების გადაწყვეტილებით იმედგაცრუებულია, მაგრამ ჩვენ პატივს ვცემთ ვერდიქტს. სანდუსკი გასული წლის დეკემბერში დააკავეს. პროკურატურის მტკიცებით, ფეხბურთის სპეციალისტი დანაშაულს 15 წლის განმავლობაში ჩადიოდა. კოლორადოს ჰაი-პარკში მე-14 დღეა ხანძარი მძინვარებს დამწვარია 160 კვადრატული კილომეტრი ტყის ფართობი. ცეცხლს 1 ადამიანი ემსხვერპლა, ხანძარმა 191 საცხოვრებელი სახლი გაანადგურა. სტიქიის ზონაში მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. ძლიერი სიცხისა და ქარის გამო ცეცხლის ლოკალიზება გართულებულია. როსტოვის აეროპორტში სამგზავრო თვითმფრინავი ავარიულად დაეშვა, ან 158 ტიპის ლაინერი მინერალური წყლებიდან პეტერბურგის მიმართულებით მიფრინავდა, რადგანაც ერთ-ერთი ძრავი გაითიშა. ეკიპაჟს მოსაფრთხოების მიზნით თვითმფრინავის უახლოეს აეროპორტში დაშვება გადაწყვიტა. ინციდენტის დროს ბორტზე 50 მგზავრი იმყოფებოდა. ავარიული დაშვების მიუხედავად არავინ დაშავებულა. ეგვიპტეში გამომავალი გაზეთის ალაჰრამის ცნობით არჩევნებში აჰმედ შაფიკმა გაიმარჯვა და ხმების თითქმის 51% მიიღო. გამოცემის ინფორმაციით, საარჩევნო კომისია მუბარაქის მთავრობის პრემიერ-მინისტრს გამარჯვებულად გამოაცხადებს. შაფიკის მეტოქე პარტია მუსლიმანი ძმების კანდიდატი თავს პრეზიდენტად მიიჩნევს და ეგვიპტელებს ხმების დაცვისკენ მოუწოდებს. მოჰამედ მორსი რევოლუციურ სცენარს არ გამორიცხავს, რასაც ეგვიპტის სამხედრო საბჭო კატეგორიულად ეწინააღმდეგება. პარაგვაის პრეზიდენტს პარლამენტმა იმპიჩმენტი მოუწყო, ყოფილმა ეპისკოპოსმა ფერნანდო ლურგომ გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა. დაპირისპირებას 17 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. იმპიჩმენტის შემდეგ პრეზიდენტის თანამდებობა ვიცე-პრეზიდენტმა დაიკავა, მომხდარს სამხრეთ ამერიკის სახელმწიფოების ნაწილი გადატრიალებად აფასებს. ასოცად 16 წლის შემდეგ ჯორჯ ვაშინგტონის კუთვნილი ამერიკის კონსტიტუციის ზუსტი ასლი მუზეუმს უფრუნდება. ნიუ-იორკში კრისტის აუქციონზე პირველი პრეზიდენტის დოკუმენტები, ანოტაციები კონსტიტუციიდან კონგრესის აქტები და უფლებათა კანონი თითქმის 10 მილიონ დოლარად გაიყიდა. 9,826,500 დოლარი. აუქციონი დასრულდა. პირველი პრეზიდენტის დოკუმენტები მაუნტ ვერნონის ქალთა ასოციაციამ შეიძინა. არასამთავრობო ორგანიზაცია არაკომერციულ საქმიანობას ეწევა და ვირჯინიაში ჯორჯ ვაშინგტონის მამულს 1958 წლიდან განაგებს. ასოციაციის გადაწყვეტილებით დოკუმენტები მუზეუმს დაუბრუნდება. აღტაცებულები ვართ. ეს წიგნი ჯორჯ ვაშინგტონს ეკუთვნოდა და ახლა მის სახლში, მაუნტ ვერნონში ბრუნდება. დოკუმენტებს ბიბლიოთეკაში შევინახავთ. ჩვენ შესანიშნავი დონორები გვყავს ისინი. ამერიკის პატრიოტები არიან და ძალიან ვამაყობ. George Washington is კუთვნილი უნიკალური კრებული კონგრესის მიღებულ კანონებს კონსტიტუციის პირველ ათთავს, სიტყვისა და გამოხატვის, პრესისა და რელიგიის თავისუფლების შესახებ მუხლებს მოიცავს. Წიგნი სპეციალურად პრეზიდენტისთვის 1799 წელს აიბეჭდა. კრებული 1876 წლამდე ვაშინგტონის მამულში ინახებოდა. შემდეგ აუქციონზე გაიყიდა და 2012 წლამდე კოლექციონერების ხელში აღმოჩნდა. ეს წიგნი კიდევ ერთხელ შეგვახსენებს ჩვენს გამოცდილებას, ჩვენს ისტორიას, რომელსაც ამერიკა ჰქვია. მისი შექმნა უნიკალურ ისტორიას უკავშირდება. ასეთი მაღალი ფასითაც დამტკიცდა, რომ ეს წარსული ხალხისთვის ძალიან ძვირფასია. ექსპერტების განცხადებით 223 წლის წინ შექმნილი წიგნი თითქმის იდეალურ მდგომარეობაშია. აუქციონის დაწყების წინ დოკუმენტების მაქსიმუმ 3 მილიონ დოლარად გაყიდვას ვარაუდობდნენ, თუმცა უნიკალური კრებული სამჯერ მაღალ ფასში გაიყიდა. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში 6 საათზე დავრუნდებით. დაგოლოდეთ.